კოვიდ სტატისტიკამ იმერეთში ბოლო რამდენიმე თვის რეკორდი მოხსნა. 24 საათში მუნიციპალიტეტში კოვიდ 19 97 ადამიანს დაუდასტურდა. აქედან ნაწილი ტყიბულის ეგრეთ წოდებულ კლასტერს მიეკუთვნება, სადაც ვირუსი ქელეხში მყოფ 16 პირს დაუდასტურდა. იმერეთის სახელმწიფო რწმუნებულმა ზვიად შალამბერიძემ დღეს მედიასთან ინტერვიუში აღნიშნა, რომ სტატისტიკა საგანგაშოა და ვითარების კონტროლში მაღალი სამოქალაქო პასუხისმგებლობა გაჩნდა. იმერეთში ბოლო 24 საათის განმავლობაში დაგვიდასტურდა 17 ახალი კოვიდ ინფიცირებული შემთხვევა, რაც ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ბოლო თვეების განმავლობაში ყველაზე მაღალი მაჩვენებელია და საგანგაშოა ნამდვილად, და სამწუხაროა ის, რომ გამოგვიჩნდა კლასტერები უკვე სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, რომელიც არის დაკავშირებული ისევ და ისევ სოციალურ ღონისძიებასთან, ეგრეთ წოდებულ ქელეხთან. ამ შემთხვევაში საუბარი მაქვს ტყიბულზე, სადაც ძალიან ბევრი ადამიანის ინფიცირება მოხდა, და მე მინდა მოუწოდო კიდევ ერთხელ ჩვენს თანამოქალაქეებს, რომ ჩვენ ვერ შევალთ და ვერ გავაკონტროლებთ ყველა ოჯახში სიტუაციას და მაქსიმალურად დიდი პასუხისმგებლობით მოეკიდონ ამ საკითხს.